დელი ვიდეო ტრანსლაცია ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულმა უშიშროების სამსახურმა. ეს არ არის სახელმწიფო უშიშროების სამსახური, რომელიც თქვათ იქნებოდა სახელმწიფო და საზოგადოების ინტერესების დამცველი და უსაფრთხოების ადარაჯოზე. ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ, ჩვენ უნდა მივხვდეთ იმას, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის სამსახური, მხოლოდ და მხოლოდ, რომელიც იცავს მის ბიზნეს ინტერესებს დღეს საქართველოს ტერიტორიაზე და უზრუნველყოფს და ეხმარება მისი რეჟიმის უზურპაციას. ესა ტირანიული რეჟიმი განაცხადა, რომ თითქოს ქვეყანაში მოსალოდნელია სახელმწიფო გადატრიალება და ამ ყველაფრის უკან დგას ნაცები და ამ ყველაფერში იშველიებენ აი უკრაინაში მყოფ ქართველებს და ნუ მთელი ლოგიკას მოკლებული ზღაპრები დადგეს, იდიოტობა, რითიც ცდილობენ, რომ აი ახლა სავარაუდოდ ილოდებიან, რომ მათი ერში ჩაჯმული საქციელის გამო ევროკავშირი უარს ეტყვის მათ კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე. Ну, ეს შეიძლება ახლა განხილვის სხვა თემა იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი იმზადებიან, პრევენციულ ზომებს ღებულობენ, რომ მათი ბრალი თითქოს არაფერი არ არის და ვაი ამ საცოდავ საზოგადოებას, რომელსაც გადაატრიალებენ და კიდე დაიწყება ომები და არეულობა. Ну, ეს ნარატივია. პირველ რიგში მინდა ყველას გითხრათ და განგიცხადოთ, შემოკარგებო, რომ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იმყოფებიან უმრავლესი ნაწილი უკრაინაში, ეს ყველაფერი გამოწვეულია ქართული ოცნების უმაქნისობიდან, მოღალატეობრივი ქმედებიდან. მათი უმრავლესობა არის ნამდვილად პატრიოტი ვაჟკაცი ადამიანი. მე იმ ხალხზე არ ვლაპარაკობ, ვინც იქედან ეზიდება ქართველ ბიჭებს და ომში აბამს და $500 ართმევს, ეგრეთ წოდებულ კონტრაქტს ხელი მოაწეროს. ქართული ოცნების ბრალი არის ის, რომ იმ სამხედროებს, რომლებიც თავდაცვის სამინისტროში წლების მანძილზე მსახურობდნენ, ფაქტიურად პანჩური და არტყა გაყარა და ძალიან რთულია ასეთ ბიჭებს უთხრა, რომ იცი რა, მოდი ტაქსისტად იმუშავე. კი, ბევრმა იმუშავა, დაიწყო ტაქსისტად მუშაობა, იქაც შეავიწრო ეს, იქაც გააუბედურეს, იქაც ძალიან დიდი პრობლემები შექმნეს თვითონ ქართულმა ოცნებამ ამ სპეცკონტინგენტთან მიმართებაში. და არის ახლა ესეთი პროფესიის ადამიანები ჯარში, როგორც არიან არტილერისტები, როგორც არიან სამხედრო მფრინავები, უნიკალური პროფესიის ადამიანები, რომლებიც ახლა მალა გრუჩიკებად მუშაობას ვერ დაიწყებენ რა. ამიტომ ადგნენ და წავიდნენ და აკეთებენ იმ საქმეს, რომელსაც აკეთებენ. მოდით პირდაპირ გეტყვით რა, მე ორ კატეგორიას გამოვყოფდი, ვინც უკრაინაში არის დღეს წასული. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ სხვა გამოსავალი არ დაუტოვეს და ომი მათი გზაა და წავიდნენ და ომობენ. ახლა მე სხვის ომში მონაწილე ხალხს, მით უმეტეს ქართველებს, კრიტიკას ვერ დაუწყებ იმ კატეგორიას, რომელმაც მარტო მთელი ქართველი მთელი თავის ცხოვრება იბრძვის. მაგრამ აი ამ ადამიანების დისკრედიტაცია ქართული ოცნების მიერ, აი ესე როგორ გითხრათ, სათავისო ძალაუფლების შესანარჩუნებლად მართლა მიუღებელია რა. იქ არის ისეთი კატეგორია, რომელსაც უბრალოდ არ დაედგომებოდა რაც მოძრაობა, გიგი კალანდაძეები, ესენი დრინებს რო უკეთებდნენ ხალხს უკანალში, არიან ესეთი ადამიანები. და ნუ რა თქმა უნდა, ისინი სხვა კატეგორიაში გადის, ესენი უსამშობლო ხალხია. მათთვის არც უკრაინაა სამშობლო, არც საქართველო იყო სამშობლო. და შექსპირს რო აქ ჰამლეტში აგროვებს ისეთ ნაძირლებსო, რომლებიც ლუკმა პურის გულისთვის ქვეყნის დასალიერს გამოყვები, ანუ აი ეს კატეგორია, რომელიც დღეს სხვის ზომში პირად კერძო სარგებელს ნახულობს. არის ასეთი კატეგორია, ასეთ ადამიანებს ეროვნება არ გააჩნიათ. მოკლედ, ქართული ოცნების მთელი ეს ეგრეთ წოდებული სუსური ნარატივი დაფუძნებული იყო იმაზე, რომ მოვა და ბუა შეგჭამს რა და აშინებენ ხალხს, რომ აი ხა როგორ ყველამ დაინახეთ ხო, რამხელა კორუფციაა ქვეყანაში, თუნდაც აი ღარიბაშვილის დამოკიდებულება რა არის, აი ისე შეუძლია პენსიონერი მამის თურმე ხარჯით 34,000-ით ხელი მოკიდოს და გაითმოს და წაიყვანოს თავისი ცოლშვილი, აქვითომ არაფერი არ ხდება, აქ ყველაფერი კარგად არის. მე რა, მის მამას ეს შეუძლია, თითქოს კერძო პირ შეეძლო სახელმწიფო თვითფრინავის დაქირავება, რამხელა ანომალიებთან აქვს საქმე ხო? და ამას რა თქმა უნდა უყურებს ის
ევროკავშირია, ევროკავშირის საზოგადოება, ევროკავშირი პირველ რიგში არის საზოგადოება, რა, სამოქალაქო საზოგადოება, ესა ქვეყნების გაერთიანება, სადაც არის დეკლარირებული საზოგადოებრივი ცხოვრების მაღალი სტანდარტის წესები. და ხა რო გიყურებენ მურუსიძე რო ყავს ქვეყანაში, რო გიყურებენ ქვეყანაში ისა ყავს, რა ქვია, ღარიბაშვილი, რო გიყურებენ ქვეყანაში ყავს ისა, რა ქვია, ივანიშვილი, ფაქტიურად არ არსებობს არცერთი თავისუფალი სივრცე, არ არსებობს, არ არის დაცული სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, არ არის ის აღიარებული პოსტულატები, ხო, რაზეც ძირითადად ევროკავშირი დგას, როგორც სახელმწიფოთა ერთობა. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ შენ თუ დღის მოცემულობა გააქვს ის, რომ განიხილო იქ როგორც შენი თავი, როგორც წევრად, ხო, უნდა იცოდე, ხო, იმ ოჯახში რომ მიდიხარ, რა აღიარებითი წესები არის, ხო? და მითუმეტეს ყოველთვის, როდესაც შენ წიხლს ურტყამ ყველაფერ ამას, როდესაც შენ მხოლოდ შენი კერძო ბიზნესი გაქვს, როდესაც სახელმწიფოს იყენებ ბერკეტად შენი პირადი ქონების გასამდიდრებლად, აბა რა არის ეს ნეპოტიზმი, ხო? ღარიბაშვილი შვილი, აგერ გომელაური შვილი, აგერ იზორიას ცოლი, აგერ ვიღაცის ბიძაშვილი, აგერ იზორიას ძმა კიდე. Ну ეს არის, ეს ქმნის საერთო ჯამში, ეს ანგრევს სახელმწიფოს და ეს რა თქმა უნდა აჩენს უფსკლულს შეგნებულ ცივილურ საზოგადოებასა და შენ დღევანდელ პოლიტიკურ ვითარებას შორის. ამიტომ ხა რა უნდა დაუპირისპიროს ამას ქართულმა ოცნებამ? ვერაფერი, ვერასდროს. ერთადერთი რისი დაპირისპირებაც ქართულ ოცნებას შეუძლია ამ ყველაფერზე არის ის, რომ რამე ისეთი ჭორი თქვას, აი მაგალითად მიშა სააკაშვილს, რომ თავის დროზე ახასიათებდა რა, აი მუხროვანის ამბოხი მაგალითად, ხო? გახსოვთ რა იყო ამ მუხროვანის ამბოხში, ხო? ანუ იქ კონცერტები ახალად ისეთ მასშტაბურ კონცერტებს ვერ დადგამენ, მაგრამ აი ესენით დგამენ, როგორ სიამის ტყუპებივით გავს ეს ორი რეჟიმი ერთმანეთს, როგორ დაემგვანნენ ისინი ერთმანეთს, როგორ ერთ სტილში აგრძელებენ პოლიტიკურ მართველობას და ამათ გონიათ, რომ ერთნაირად არ დაასრულებენ. საბოლოო ჯამში ყველა ტირანია, ყველა ოლიგარქია, ყველა რეჟიმი ერთმანეთს გავს. ეს არის პოლიტიკური სახე, პოლიტიკური მოცემულობა იმ ვითარებისა, რაც გარემოს არათუ აჯანსაღებს, არამედ ხდის სტატიკურს, უმოძრაოს და ახშობს იმ პოლიტიკურ ჰაერს თავისუფლებისას. და თავისთავად ახლა ამ შემოქმედებას, ამ პოლიტიკურ შემოქმედებას ერქმევა მიხეილ სააკაშვილის შემოქმედება, ერქმევა ბიძინა ივანიშვილის შემოქმედება, თუ რომელიმე მათგანი მარიონეტის, ხო? ამას ძირითადად არსებითი სახე, არსებითი მნიშვნელობა არ გააჩნია. ეს არის ერთი ჯიშის, ერთი ხასიათის, ერთი სულის კვეთების პოლიტიკა, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დგას უძრაობაზე. სამოქალაქო საზოგადოების განადგურებისკენ მიდის ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი მიდის იქეთკენ, რომ მასებმა და საზოგადოებამ ვერ და არ შეძლოს თავისუფლად აზროვნება. აი ახლა მაგალითად როგორ გავს ეს ყველაფერი ჯორჯ ორველის 1984 სიუჟეტებს, როცა მაღალი პოლიტიკური ელიტა ქვედა წრეს ანადგურებს, თუნდაც საკუთარი პარტიის წევრებს, თუნდაც თუ დაჭირდებათ ეს. რა თქმა უნდა, ის ლიტერატურული ნაწარმოებია, მაგრამ პოლიტიკური რეჟიმის ხასიათია კარგად გადმოცემული. რაც ახლა საქართველოში ხდება, ზუსტად ისეთი მომენტია, რაც ხდებოდა აგერ, ხო, იმის დროს, რა ქვია, სააკაშვილის დროს. ეგ ზუსტად ესეთი მოცემულობა არის. და გამოვიდნენ და ახლა ლაპარაკობენ იმას, რომ საღაცა უკრაინიდან იგეგმება ეს ყველაფერი, მე ამაზე გაკეთებულია დადასტურებული ინფორმაციით. მე ლაპარაკობ ერთ-ერთში რა, მათ ლოგიკას მიუყვები. გამოძიებულია ეს, მე ერთვება სააკაშვილის ყოფილი დაცვის წევრი ვიღაცა უკრაინელი, რომელიც ამგეს დაჭერილი ყავდათ რა. და გამოუშვეს და გაუშვეს. და მე კიდე რაღაცას ღაპრებს ყვებიან და მე ასე ვიზამთ ჩვენ და ასე გავაკეთებთ და ნუ მოკლედ თეორიათა მთელი კასკადი. აი როგორც საგამოძიებო კუთხით რო შეხედო ამ ყველაფერს, ხო? ჯერ როგორ ანომალიასთან აქვს საქმე, იცი? გამოძიების პროცესში გაირკვა რო საზოგადოების უსაფრთხოებას
აქ რაღაცა პრობლემები ჩვენთან და გადავწყვიტეთ ჯერ ვინ აკეთებს ამას, რომელი ძლიერი სახელმწიფო, რომელი სერიოზული საზოგადოება ადგება და ესე საჯაროდ ჯერ დაუსრულებელი გამოძიების შედეგებს დადებს და ილაპარაკებს ამაზე. თუ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს არა აქვს ერთი მიზანი და ერთი ამოცანა, რაც პირდაპირ და ცალსახად მოიცავს იმას საზოგადოებების ცნობიერებაზე მოახდინონ ზეგავლენა, რას ემსახურება მაშინ ესეთი განცხადებები. გამოძიების საწინააღმდეგო განცხადებები, გამოძიების ინტერესებში მყოფი სიტუაციის საწინააღმდეგო მოქმედებები. გამოძიება ხო არის ესეთი ინტიმური პროცესი, როცა იქ ის მიმდინარეობს, ზედმეტი ჩახედვა და ზედმეტი ის არ უნდა რა. ხო არ შეიძლება ეგეთი რაღაცა მოხდეს? ვინც არის ახალ საზოგადოებაში, შეიძლება ვიღაცას ვიღაცა მოატყუოს, მაგრამ რეალურად ბატონებო, ეს ასეა. არა თუ სახელმწიფო დონის გადატრიალებაზე როცა მიდის ლაბარაკი, არამედ ჩვეულებრივ პატარა ქურდობა როა ახულიგნობა მომხდარი გამოძიების ინტერესები დგას უპირველესად, რომ დადგინდეს ჭეშმარიტება საქმეზე და ამხელა სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზება თუ მიდის ეს ივანიშვილის ბანკის პლასტიკური ბარათების დამზადებელი თავკომბალა, ეს დედამოტყრული ვიღაცა ჯერ შეხედავ რას გავს ეს რასაზღარი როჟა არის. ხო ეს მარაზმი ადიდად რო არ განსხვავდება არაფრით იმისგან ციხეში რო გაუშვა გოგაშვილი, აი ეს გოგაშვილზე უკეთესი რო არ არის არაფრით. გამოდის და ვიღაცა პრესპიკერის თუ რავი ვირ ვინა რას წარმოადგენს აზი არა ვარ, გამოდის და ესეთ რაღაცას ჭორებად მაშინ ახდენ საზოგადოების დაპანიკებას. ნარატივი არის მარტო ერთი რა, მიშამოვა ქვეყანა განატრიალდება ომში ჩავებმებით. ეს არის საქმეთი არაფერი, არანაირი კონკრეტული მტკიცებულება, არანაირი კონკრეტული ფაქტი. მე იმას კი არ გამოურიცხავ, რომ რაც მოძრაობა ხელს არ მოაწერს ადამიანების მკვლელობას იმაში სათავეში დასაბრუნებლად. მე ამას კი არ გამოურიცხავ. არა, მე ამას ერთი წამითაც არ გამოურიცხავ. უბრალოდ რა არის იცი? ქართულ ოცნებას და მისი ტუალეტის უშიშროების სამსახურს. სრული ინფორმაცია ჰქონდათ და აქვთ ამაზე, რაც ხდება და რაც შეიძლება მოხდეს. იმიტომ კი არა, რომ ქვეყანაზე ზრუნავენ. ეს ინფორმაცია მათ გააჩნიათ მარტო იმიტომ, რომ მისი პირადი პოლიტიკური უზურპაცია ხელისუფლების უზრუნველყონ. და სულ ზუსტად იციან, ვინ მისთან ჭამს, ვინ მისთან სვამს, ვინ როგორ ასგეგმავს და რანაირად. ისიც კი იციან ნაციონალურ მოძრაობას 2008 წლის ომის შემდეგ, სად რომელი ხის ძირზე აქვს ჩამარხული რუსული შეიარაღება. ყველაფერი იციან, არაფერს ესენი ხელს არ კიდებენ, იმიტომ რომ უახლოეს მომავალში ეს პოლიტიკური სცენარი, გაჭირვების სცენარი რო არის დაწერილი, რო დაჭირდეთ, წავლიან ამას და მოიღებენ. და სიების წინასწარ აქვს შედგენილი თუ რაღაცა უკიდურეს შემთხვევაში რა უნდა მოხდეს, მაგრამ ამას ინახავენ. არ შეიძლება ასეთი კომპრომატებით პოლიტიკის მართვა და საზოგადოების ინტრიგით ცხოვრება. აი შედეგი ამ ყველაფრის არის ის, რომ საქართველოს არ გააჩნია უსაფრთხოება, საქართველოს არ გააჩნია სტაბილურობა, საქართველოს არ გააჩნია პოლიტიკური თხის წესრიგი, არ გააჩნია მიზნები ხელისუფლებას, გარდა იმისა, რომ თვითმიზანი აქვს შეინარჩუნონ ძალაუფლება. გეუბნებით ამას, ეს დღეს ახლა მეც რაც ვნახე, ეს საოცრად საშიში რაღაცა, არა იმ შინაარს ისინი რასაც ამბობენ და მოგაწვდიან ხოლმე, არა, ერთი წამით ეს ასე არ ფიქროთ. შინაარსის მატარებელი ის, რომ აი იცი რა, შენ ცუდი ხარ, მე კარგი ვარ, მე ხელისუფლებაში უნდა დავრჩე, ხვალდაზე გრამე ცუდი თუ მოხდება, იცოდეთ ამის ბრალი იქნება, აი ასეთი ნარატივით საზოგადოებაზე ზემოქმედება და ასეთი ნარატივით ერის ცხოვრების გაგრძელება, ეს არის კრიმინალი. ეს არის ყველაზე ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაზოგადოებრივი მოქმედება, რაც შეიძლება ოდესმე იყოს გამიზნული ნებისმიერი ხელისუფლების მხრიდან. და ნაცვლად იმისა, თავისუფალი ჯუნ სად აყავს საქართველოს თავისუფალი ექსპერტები და სად არის საერთოდ თავისუფალი ტელევიზია თუ არა, ესეთი ფაქტი რომ მოხდა, უნდა იჯდნენ ძლიერი ანალიტიკოსები და ერს აწვდიდნენ ამ
მოცემული პოლიტიკური პოლიციის, პოლიტიკური პოლიციის. Მე ვიტყოდი საიდუმლო პოლიციის, ჰიტლერს რო ყავდა გესტაპო, გეჰაიმნი შტატსპოლიცაი. აი მათ მიერ გაკეთებული, როგორ გითხრათ, სტროფებს შორის ჩაწვეტებული ტექსტის დეგრიფიზაციას უნდა ახდნენ და უნდა ეუბნებოდნენ საზოგადოებას, ეს რას ნიშნავს. მაგრამ ესეთი ხალხი საქართველოში ჯერ ერთი თუ არიან, არიან ჩუმად და ვერ ბედავენ ლაპარაკს. თქვენ რა გონიათ, აბა ტირანია რა არის? ტირანია და რეპრესია. ხა მანდამაინც ის 37-ის რეპრესიები კი არ უნდა იყოს იმ მასშტაბის, რომ ხალხი დააკავონ, დაიჭირონ პირდაპირ. არა, რეპრესია არის ის, რომ არავინ დაზღვეული არ არის იმისგან, რომ ხვალდა ზეგ შეიძლება სახლიდან გაგიყვანონ და დაგაკავონ და დაგიჭირონ. და მოტივი შეიძლება იყოს სხვადასხვა იარაღის ჩადება, ნარკოტიკის ჩადება, სრულიად აპოლიტიკური მომენტები. რაც შენ მოგერგება, რაც შენ ხასიათს მოერგება, რაც შენს ფსიქოლოგიურ სიუჟეტს მიუახლოვდება, აი იმ ხრივ შეიძლება დაგიგეგმოს ამ ბიძინა საიდუმლო პოლიციამ, ანუ უშიშროებამ ეს ყველაფერი და გაგისტუმროს დიდი ხნით ციხეში. რო შენ არ წარმოადგენდე ბარიერს იმ კედელზე, სადაც შეიძლება წარმოქმნილი იყოს მათთვის არასასურველი გარემო. თორე ნაცმოძრაობა რომ მკადრებელია და მკადრებელია უარესის, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ რა ეხლა გაიგეს ამათ, მაგრამ ეს ყველაფერი ნაცები რომ ამის მკადრებლები არიან და ნაცები რომ პუტჩის წი არიან წასული. ხა მე შეკითხვას მისვენ სვატონი სამხედროებმაო, რატო აწამესო ბავშვები წობა ჩემ გვერდს უყურეს? იმიტომ აწამეს, რომ გაერთნენ ამის გულისთვის. მე ამ ხალხს სამხედროებს ვერ დავარქვევ, ეს არის ზუსტად იმ ნაცმოძრაობის რეჟიმის გუმკვიდრი შვილები, რომლებიც აი ასეთი რაღაცებით ერთობოდნენ ხალხო. და დღეს ეს ადამიანები იქ შენახულია ბიძინას ძალოვან სისტემებში, აი ესეთი ადამიანები. და თქვენ როგორ გგონიათ, ეხლა პატარა ბავშვო გადმოიყვანს და აწამებს, ფორმიანი კაცი და იმას ჯარისკაცი ერქმება, ისეთი ადამიანი აი ესეთი იდეის ქვეშ მოდით და როგეუბნებიან, რომ იცით რა, ის არა ქვია, გადატრიალება მიდის და გამოვიყენოთ უნდა ჯარი, უნდა დავამყაროთ წესრიგი, იტყვიან პოლიცია ამას ვერ ღარ უზრუნველყოფს და აბსოლუტური ტირანის დასაკავებლად აღდღუნდღუნებენ იმ ტანკებს. ჯერ ერთი რა ჩემი ფეხები აქვს ეგეთი, არანაირი შეერაღება საქართველოს სერიოზულია, გულახდილად გეუბნებით, ეგ აი არ არის დამალული ფაქტორი, ეგ გაეროს და ევროკავშირის და სხვადასხვა მისიების დროს ჩვენი შეერაღება ყველაფერი აღნუსხულია და დევს საჯაროდ. ესე მე ახლა რაღაც საიდუმლოებას კი არ ვამბობ, რა გვაქვს და რა არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ გვაქვს გაცილებით იმაზე ნაკლები კვოტა, იმის ნახევარიც არა გვაქვს, რაც ჩვენაერ ქვეყანას უნდა ქონდეს. ტანკის, არტილერიო და ნადგარი, ავიაცია საერთოდ არ გვაქვს, თითქმის ამათ გადამკიდე, ხო? და გამოიყვანებენ, მაგრამ იმდენი კი არის ეს ტექნიკა, რომ საკუთარ ხალხს მოერიონ. ეგენი ტერიტორიებს ვერ დაიბრუნებენ, ვერც აფხაზეთში, ვერც სამაჩაბლოში, თორე ქართველ ხალხს მოერევიან, ქართველ ხალხს გალახავენ, ქართველ ხალხს აჯობებენ ძალით, ძლევენ საკუთარ ერს და საკუთარ ხალხს. ამისთვის ეს ტექნიკა იყოფათ. ვიღაცას თვალებში რო დაცვე სანადირო წყვეები ესროლონ, ვიღაცას ციხლი რო დაარტყან, ვიღაცას ტანკით რო გადაუარონ, აი ამხელა ძალა კი ყავთ და კიც ქვია მე ამ ყველაფერს, რა დაარქვეს თავდაცვის ძალები. სწორად დაარქვეს, იმიტომ ეს არ არის შეიარაღებული ძალები. შეიარაღებული ძალა, როგორც ასეთი, როგორც ფორმალური მდგომარეობა არმიის ხასიათის, რომელიც გააერთიანებდა არტილერიას, ავიაციას, ქვეითს, საზეინტო სარაკეტო ქვედან, აი ესეთი არ არსებობს. ამათმა გაანადგურეს ყველაფერი და დაიყვანეს არმია პოლიციის დონეზე. და თავისთავად, როცა ესეთი ვითარება არის, ის პოლიციური დანაყოფი, რომელიც თქვა ჯარისახელის ქვეშ იმალება დღესრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, გამოვა და იტყვის, გამოიყვანებენ და იტყვიან, რომ ქვეყანაში ხდება სახელმწიფო გადატრიალება და აი ჩვენ და მერე ეს ნაბიჭვრები, ეს ისინი, რა ქვია, ნაცმოძრაობის ყოფილი პროკურორი როა, ეს აზე მეზიზღება ეს ტიპი დინარაზე ყველაზე მეტად რა, და ეს ნარკომანი ჩათლახი ვოლსკი
და ეს ამდენი მეტრაკე და ამდენი პიდარასტი უცნობებით უცნობების გრეჩიხების ამ ნინი ბადურაშვილების ანრი ჯოხაძეების და ამათი სასტავები ჩაფთვით ყველა გამოვა და იტყვის რომ ეს რა გვემართებოდა ქვეყანაში ქვეყანა თავზე გვექცეოდა და ჩვენმა ძალოვანმა უწყებებმა ჩვენმა ძლიერმა ბიჭებმა და გოგოებმა ეს ყველაფერი აღკვეთეს ამ დროს ძალაუფლება თვითონ უკავიათ ხელში და ამ დროს ქვეყანაში დემოკრატიას არ ქმნიან რომ მოვიდეს ალტერნატიული ძალა რომ შეიქმნას კონკურენტური ნუნარიანი პოლიტიკური გარემო რომ დავები ხელისუფლებისთვის პოლიტიკური ბრძოლებში გადაწყვეტს საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებით თუ ჩვენ არ გვინდა და არ მარტო ჩვენ ნებისმიერ საზოგადოებას არ უნდა პირველ თემურ წყობილებას დაუბრუნდეს ძალაუფლებისთვის ბრძოლა იმ შემთხვევაში მაშინ აუცილებელია საზოგადოებამ დაუშვას ესეთი პარიტეტი პოლიტიკური დიალოგის და როცა შენ იდეაშივე გამორიცხავ ამის არსებობას და შენს ძალაუფლებას ამყარებ პოლიტიკურ ინტრიგაზე საზოგადოების ტერორიზმს ეწევი. ტერორი რა? ტერორი ბერძნული სიტყვა და ნიშნავს შიშს. და როცა შენ საზოგადოებაში არა კანონის, ანუ საზოგადოებაში შეთანხმებული წესების და მათ შორის უმთავრესი კანონის, კონსტიტუციის წესებით არ იქცევი და შემოგაქვს შენი წესები და თავზე ირგებ ამ ყველაფერს, სული ისადაგებ და ისე მართავ, აი ასე აკეთებ და ზუსტად სააკაშვილი. ხო? მაშინ შენ ხდები მხარე. შენ არა საზოგადოების წევრი ხარ, არა იმ კონგლომერატს განეკუთვნები, რომელიც შენ აგირჩიეს კეთილდღეობისთვის, განვითარებისთვის და ასე შემდეგ, იმ დეკლარირებული იდეებისთვის. არა. შენ ხდები ჩვეულებრივი ტერორისტი, შენი საზოგადოების, შენი ერის და შენი ხალხის საწინააღმდეგოდ მავალი ელემენტი. და დღეს ახლა რას უყურებთ ამას რა? ამას მოყვება შეფასებები, ყველა იკავებს თავს, ყველას ეშინია. დააკვირდით ჯერ ამ ხალხის განცხადებებს, როგორი არაჯანსაღები არიან. ახლა მე გამოვდივარ ამ საუბრით, იმას კი არ ვამბობ, მიშა სააკაშვილს კი არ ვიცავ, მაგის დედა შევეცი მე. ანუ ნაციონალურ მოძრაობას კი არ ვიცავ. მაგრამ ეს ის ხალხია, ეს ის უშიშყვება, ვინც დუმდა როცა ეს მეომარი ბიჭები შეერახებულ ძალებს იძულებით ტოვებდნენ, ხალხო. ეს ის ნაბიჭვრები არიან, რომლებიც დუმდნენ. როდესაც ეს ბიჭები უცხოეთში გადიოდნენ ასე ჯგუფურად. ერთი წუთით წავიკითხო. ვერ გავიგებ ეს ბატონი რა წეს, ნუ აგრძელებ ჩემ იმას საუბარს. და ჩემი საუბარი არის ესეთი რა. ეხლა ამ უახლოეს დღეებში გამოვლიან ეს ქართული ოცნების ნაძირლები და იტყვიან იმას, რომ ესა რა ქვია, აი ფაქტები და ამ გამოიტანენ ვიღაცის ჩაწერილ ვიდეოებს და დადებენ, რომ ასე ხდებოდა საქართველოსში გადატრიალება, აი ესეთი უბედურებით იგეგმებოდა ეს ყველაფერი. ნუ გაიცი გააკეთებენ ყველაფერს, რომ რა შეიძლება საზოგადოება ჩამოშორდეს ირაკლი ღარიბაშვილის კორუფციულ ვიზიტებზე და კორუფციულ დასვენებებზე საუბარს, ფაქტია შემდგარი, რომ ასეთი სისაძაგლე გააკეთა ბიჭო, პენსიონერი мама გამოიყენა იმისთვის, რომ ეს აეროპორტი მოეხსნა ციდან. და ახლა დაიწყება ამაზე ლაპარაკი, რომ აბა რა შეიძლება გავანეიტრალოთ, აბა რა შეიძლება გავიაროთ, აბა რა შეიძლება გავჩუმდეთ. ხო, აი ესეთი დიალოგები წავა და ესეთი დიალოგები იქნება ამათთვის ყველაზე მეტად მისაღები რა. ამიტომ არ მოусმინოთ ამ ყველაფერს, თქვენ იცოდეთ ამ ყველაფრის უკან ვინ დგას. ამ ყველაფრის უკან დგას ბიძინა ივანიშვილის დაჯგუფება
რომლებიც ყველაფერს გააკეთებენ და აკეთებენ იმის გულისთვის, რომ შეინარჩუნონ ხელისუფლება. მეტი არაფერი. და ნაციონალური მოძრაობა, რომელიც იმ შენობაში იჯდა და დღესაც იქ ზის თავისი უშიშროებით, ეს ის ჯგუფია, რომელიც არ იცვლება. საზოგადოების ტერორს საიდანაც ახდენდნენ. იმ მოდული შენობაში იყო დრო, ბატონებო, დათვიყავდათ დაბმული. აი იმ ხალხს, ვინც ახლა დღეს აი ესეთ ნახალკას ქტენის, დათვიყავდათ დაბმული და როდესაც ადამიანის შანტაჟი და მაიმუნობა უნდოდათ, იმ დონეზე შეუშვებდნენ იმ კაცს იმ ოთახში, რომ ის დაბმული დათვი ჯერ დასატორად ვერ მოახლოვებოდა. ეს ყველაფერი ღარიბაშვილმა კარგად იცის, ამის ვიდეო კადრები აქვს ნანახი ამ პრემიერად მყოფ ნაძირალას. აბა, და ესეთი დათვის მეთოდით უნდა რომ დააშინოს ეხლა ხალხი და ხალხმა უნდა რომ ბაბაია დაუძახოს ამას, გამიგე? ა ვიღაცა იტყვის, აგერ ვიღაცის შვილი რომ მუშაობს მერიაში, ვიღაცის შვილი რომ მუშაობს საცოდავ გამწვანებაში და იმაში, აუ ოღონდ ეხლა სხვა არ შეიცვალოს არაფერი და იყოს ეს ბავშვები აქ და რა უჭირს, რა მოხდა, რა იყო, ხვალდაზე კიდე ვინ მოვავის, უნდა შეუძრე ტრაქში, არ ვიცი, და მოდი რა იყოს ეს უძრაობა. და ვიღაცას აწყობს ეს ყველაფერი რო იყოს, იმიტომ რომ თქვენ რო გადის და თქვენ მოდის, იცის რო რაღაცა იმ მათხოვრულ ხელფას რო იღებს, ის მისთვის საკმარისი თუ არასაკმარისია რაღაცას წარმოადგენს, რაღაცას ნიშნავს. და საზოგადოების და მასის ცნობიერება დაიყვანეს ამ დონეზე. სამწუხაროა ეს რო ასე მოხდა, მაგრამ ფაქტია. ამათმა შეძლეს ასეთი ტერორის დანერგვა. ცივი ტერორის დანერგვა შეძლეს და აგერ როდესაც სრული ტოტალური უსამართლობაა, როდესაც უბედურებები ხდება ერთი მეორის მიყოლებით, ტიკია ცალკე გვახრჩობს, ღმერთი ცალკე იმაშვება, რა ქვია, გვეუბნებ გჯიის ჩვენი ცოდვებისთვის, ხო? ეგენი იძახიან, რომ აი ხო, კი გასაგებია, რომ მაგრამ აი მოდი, ვინც მოკვდა, იმას 20000 ჩაურიცხავს და გაჩუმდეს რა. რა პრობლემა არის 20000-ის ჩარიცხვა? ჩარიცხავენ. დღეს ჩარიცხავენ 20000 და იმ 20000 ნარკოტიკის ტრაფიკით ქვეყანაში, ოქროს ტრაფიკით. არ დაგავიწყდეთ თქვენ, რომ იმონიშვილმა მთელი კაზრეთი ააფეთქა? და ამათთვის ფული როგორ შემოდის, იცით, შავი ფული? როგორც ჩვეულებრივი ტრაფიკი. აბა საიდან აქვთ ამათ ეხლა იმის თავი, რომ აწარმოონ თქვათ შავი პოლიტიკური პროცესები, ხო? შავი ფულიდან. საიდან კონკრეტულად? მე გეტყვით, საიდან, ბატონებო? პედოფილია და პედოფილიის დაკრიშვა საზიზღარი ამბები ხდება თბილისში. საზიზღა, ენით აღუწერელი უბედურება ხდება. მე ფაქტებს მაწოდებენ, მე ისედაც ვიცოდი ეგ ყველაფერი. პოლიციამ ფარველობს უცხოელ მოქალაქეებზე 13 წლამდე ბავშვების მიქირავებას. და ბიჭო, ეს ბიჭი მეუბნება რა, მე ისედაც ვიცოდი ეს ასე რო ხდებოდა. მე ვიცოდი, იმიტომ რომ ჯერერთი მასალები, უშიშროების მასალები ესენი ყველაფერი ჩემ ხელშია და მეორე ისედაც მქონდა უსაფრთხოების კუთხით, რომ ჩვენს ქვეყანაში შემოდიან მოქალაქეები, რომლებიც აი ესეთი ბნელი საზოგადოების წრეებიდან არიან წამოსული და ძალიან ცუდი ამბები, ეს რა რა ხა, ვითომ რაღაცას რო იჭერენ, ვითომ რაღაცას ნარკო საქმეებს რო ხსნიან, ესენი ყველაფერი არის დათქმული თეატრი ხალხო. ჩვენ ვართ ტოტალური უკონტროლობის ზონა. საქართველო არის სერიოზული გამტარი. და როდესაც ბიჭო ეს ბიჭი მეუბნება რა, 12 წლის გოგო მიუყვანა ვიღაცა ირანელს, ამის დედა შევეცი მე რედისონში. და ამ ირანელმა ფული ჩაუდო თურმე ხელში და ეს გოგო წაიყვანა, აიყვანა ნომერში, ისთვისაც გასაგებია და მივედიო რა ჩემ ნაცნობ პოლიციელთანო და ჩემი შვილის ტოლა ბავშვი რაღაცა გააკეთეო. გაჩერდიო რა, გაჩერდი თუ ღმერთი გწამს. ეს ლარის საქმე კი არა, ეს უკვე დოლარის საქმეაო. თქვენ გესმით ხო რაშია საქმე? არა, კარგად გესმით რაშია საქმე. ამას ამბობს პოლიციელი,
Modi raz mau mosatqnavi unda moitqnaso ra. Laparagi ari 12 tslis bavshze. Sadari sakhmtsipo. Mosatqnavi ro itqnebodes chven kveqanashi deda unda kondes Ivanishvili, Saakashvili, Komelaurs, Komelaurishvili, Izorias, Izorias tsols, Izorias zmas. Da kide am tel bozbandas deda unda kondes mosatqnavi. Mara cartoeli eri impotentia. Vertchnaus, mosatchnaus. Da, amito, xdeba, isoro, coveltuiz, ez dedamotchnule bitchnaven eronul interes. Coveltuiz minda, avekciam, txan-txan shevesis, mara argamundis, ra? Sxuanai, ra? Ai, rogurz ginda tise gamigit, ra? Sxuanai, ra? Ai, aset temebze, rotsamidis, laparagi arshemidzilia, ra? Arșemizilia, roșuana irad gamuhato emoția, agar darcha, chem lexicași, chem snobierebași, chem se emoțiași, sua echivalenturi. Rame, iseti romilitați mea am coela per moulena și o apasep. Tu argindat, patonebo numomismit. Mara es, pagme mea mis pacte, smațote pe încațu. Trez es nabiture, pe dopilia scrișau. Pedofilia scrișaven uțhoelebze. Da kide chinelebis shemoqvana unda da chinelebis masaj tsentrebis gaxsna unda am dedamotqnul gharibashvils. Me aramak sitqva. Me aramak sitqva amkhela saptxeebi kveqnis tsinashe idges da sazugadueba ase dumdes. Da, visat pasuhi muet hoveba, ho? Visat aca autoritete. Inar chunebdes, aset mughalate obrevsi chunis. Da, politicuri vajorobis sakithebi khdeba aseti eristvis sasitsotskhlod umishnelovani momentebi, khalkho. Da, metqis ik zogiekti, au, eg rogor khdeba, ro vitom aritsian rogor khdeba. Vitom aritsian rogor khdeba. Aba ერთი იმ ხალხს შევეკითხები დღეს უშიშროების იმიდან რომ გამოვიდნენ რა ქვია ბუნაგიდან და კონსოლიდირუედო წინ ვითომ სახელმწიფოს აღმნიშვნელი ტიტული აი ტრაქში უნდა შეთხარო ახლა ის უშიშროების მინისტრის ცოლს და მერე გაიგებს რა შეარის ლაპარაკი აზერბაიჯანის ტერიტორიიდან შემოედინება სხვადასხვა ხასიათის წამალი ეს არის პოლიტიკური ნარკოტიკი, ძაღლების ნარკოტიკი. აი ეგრეთ წოდებული ძაღლების ნარკოტიკი. მილიონები კეთდება ესა ყველაზე მსუბუქი და ყველაზე ძვირა დანაზღაურებადი ბიზნესი, შავი ბიზნესი. Ესეა. Დრონებით ხდება ამ ნარკოტიკის გადმოზიდვა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. Საფრენი დრონებით, რომ იცოდეთ. ჩააბამენ ამ დრონებს ნარკოტიკს და პროგრამებენ დაბალ სიმაღლეზე, მისცემენ ორიენტირს. Წავა ეს დრონი, გადმოიტანს ამ ნარკოტიკს, დაფრინდება. Აუშვებენ, გადაფრინდება აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. Ანალოგიური ხდება ირანის ტერიტორიაზე, სომხეთის ტერიტორიაზე. Არავის არ დააქეს ნარკოტიკი ხელით. Და ამათ მარიციან ეს ყველამ ყველაფერი კარგად იცის. Და შემდეგ ეს ნარკოტიკი და მისი რეალიზაცია ხა საზიზღა რაღაცას უყურე რა იმდონეზი არიან გათავხედებული ეს დილერები ამ ახალგაზრდა ბიჭებს რომლებსა და გოგოებს რომლებიც ნარკო დამოკიდებულება დაყავთ უკვე აყვანილები რა პირდაპირ პირდაპირ ჩვეულებრივი წესით
აშანტაჟებენ, რომ თუ თქვენ არ შეასრულებთ აი ამ მოქმედებას, მაშინ ჩვენ თქვენ სახეებს დავდებთ საჯარო სივრცეში. Და წინასწარ აკეთებიებენ კომპრომატებს, გადააღებიებენ ასე ვიდეოს და შემდეგ ამ კომპრომატს ჯერ გააცემიებენ და შემდეგ აძლევენ ჩეკებს და აძლევენ ლოკაციებს, სადაც უნდა დატოვონ ეს ყველაფერი და რასაიდანაც უნდა წამოიღონ ფული. არის ასეთი უბედურება ქვეყანაში. და ეს რითია, იცით, გამოწვეული? ეს გამოწვეულია იმითი, რომ ქვეყანაში სამართალდამცავი სისტემები აღარ არსებობს. იმიტომ, რომ ეს პოლიტიკური პოლიცია გადაქცეულია ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის მცველად. Და მისი ძირეული ამოცანა გაუწიოს ბრძოლა დანაშაულებრივ სამყაროს, არათუ მესამე და მეოთხე ეშელონშია გადასული, საერთოდ მცნებაში ამოღებული აქვთ. ეს იცის რა მიცით? ეს იცის პოლიტიზაციამ ძალოვანი უწყებების, პოლიციის, შეიარაღებული ძალების და სხვა ძალოვანი სისტემების. და დღეს რაზეც მიდის ლაპარაკი იმ ეგრეთ წოდებული უშიშროების ბიუროდან, წესით და რიგით ძლიერ სახელმწიფოში, ამ ყველაფერს უნდა ემსახურებოდეს უშიშროების საგარეო დაზვერვის დეპარტამენტი. Და ზუსტად პოლიტიკური დაზვერვის უსაფრთხოების სამსახური უნდა აკეთებდეს ამ ყველაფერზე ღონისძიებებს და კონკრეტულად სპეცოპერაციას. და რასე? ამას უკანასკნელი დილეტანტი არ იკადრებს, არათუ უშიშროების სამსახურის გამოცდილი პროფესიონალი, რომ გამოვიდეს და წინასწარ დაუმთავრებელ გამოძიებაზე გააკეთოს ესეთი ბრიფინგი. სახელებით და გვარებით, ყველანაირი მტკიცებულებების, ყველანაირი ფაქტების გარეშე. ამ ყველაფერს ხალხო რაც არ უნდა დადონ ამათმა, რაც არ უნდა გააკეთონ ამათმა, ამ ყველაფერს ხო მომავალი არ გააჩნია. ეს კიდევ ერთხელ ვიძახი ემსახურება, აი როგორ ზურაბიშვილთან ვითომ დაიწყეს თამაში, უნდაც სააკაშვილის გამოშვება და ვერ უშვებენ ქართული ოცნება. თავისი ხელით არ უნდათ რომ გააკეთონ ეს ყველაფერი. და ამიტომ შექმნეს პოლიტიკური დილემა. ვითომ დაუპირისპირდნენ ზურაბიშვილს, ვითომ? ვითომ მიიყვანეს სალომე ზურაბიშვილი ბარიერზე, სადაც ნაცმოძრაობა ეუბნება, თუ შეიწყალებ მიშას, იმ შემთხვევაში ვერ გაიგეთებენ იმპიჩმენტს, თუ არ შეიწყალებ, მაშინ ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას იმ პროცესში, რაც შენ გინდა და ამიტომ ჩვენ მოგხსნით. და ფაქტიურად პრეზიდენტის თანამდებობა და არა კონკრეტულად ზურაბიშვილი გახადეს პოლიტიკური ინტრიგის და კომპრომეტაციის ობიექტი. ამას თავისუფლად შეიძლება მოყვეს ზურაბიშვილიდან სააკაშვილის შეწყალების აქტის გაცემა და მე რა ესენი იტყვიან ქოცები. ჩვენ რა შვაში ვართ? აგერ დაპირისპირებულ სუბიექტთან რომ ვიყავით, იმან გააკეთა ეს ყველაფერი. ანუ თქვენ ხვდებით როგორ კომბინაციებთან აქვს საქმე? თამაშთან. ეს არის თამაში. თამაში მარიონეტებით. და სად არის ამ ყველაფერში, როდესაც ასეთი თამაში მიდის? სად არის აქ საზოგადოების აღმშენებლობის, საზოგადოების კეთილდღეობის, დოვლათის შექმნის, განვითარების, პირველი დეოკუპაციის ნაბიჯები? არსად. ესენი არ იბრძვიან 24 საათი იმის გულისთვის, თქვენ ან თქვენ შვილებს რა მომავალი შეუქმნან. ესენი არ იბრძვიან ყოველ დღე იმისთვის, გეუბნებით ამას გულახდილად, რომ შეიქმნას შრომის სამართალ კოდექსი
ისეთი ფორმით თუნდაც როგორც ევროპაშია, ხო უნდა ევროპის წევრობა. Როგორ გახდებით თქვენ ევროპის წევრები, თუ შრომის სამართალ კოდექსი არ გეკნებათ ეკვივალენტური ევროპის საზოგადოების? Ara, amat unda tro, qavdet monebi. 12 საათიდან 12 საათი რო იმუშაოს ახალგაზრდა გოგობიჭებმა ამათ სუპერმარკეტებში, სადაც კოლოსალური ფასები აქვს და თუ ვინმე შედის უკვე აღარ მჯერა. ამაზე არავინ არ დაგელაპარაკებათ, ამაზე არ მოუადავა პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს. Ara. საქართველოში ვინც არის დასაქმებული, აბა შეკითხეთ, თუ აქვთ უფლება იმისი, რომ გამოიყენონ კუთვნილი შვებულება. ესეთი მცნება არსებობს, კუთვნილი შვებულება? სამსახურში თუ მუშაობ, ხარ მონა. ჩვეულებრივი მონა, თუ კუთვნილებაზე დაიწყებ ლაპარაკს, თუ განკერძოვდები, თუ შრომის სამართალთან სინთეზში მოვა შენი ცნობიერება, იტყვიან, რომ შენ სამსახურს არ იმსახურებ, ბიძია, შეიძლება ერთი წელიწადი აგიტანონ, მეორე წელიწადი ტრაქში დაგარტყამენ პანჩურს და დარჩები, შეუერთდები იმ რუხ მასას და უმუშევართა წრეს, რომელიც აი ამ ხნის განმავლობაში აი ესე უბედურად ცხოვრობს ჩვენს ქვეყანაში. ვიღაცას არ მოწონს ჩემი საუბარი, არ არის აუცილებელი ყველას მოწონდეს. ყველას რომ მოწონდეს, ეს საშიში იქნება. ეს მხოლოდ ქართულ ოცნებას უნდა, რომ მისი პოლიტიკური ვიზაჟი მოწონდეს ყველას და თვლიდეს საზოგადოება, რომ ეგენი სწორები არიან. მე იცით რა არის, უყურე ყოფილი, უკვე ყოფილი საზღვაო ძალების ოფიცრის განცხადებას, რომელიც თანამდებობიდან წამოვიდა იმის გამო, რომ მისმა არაუშვალო მეთაურმა, არამედ უფრო ზემდგომმა დაიბარა და მოთხოვა ოპერაციის განხორციელება აფხაზეთის ტერიტორიულ, ამ ეგრეთ წოდებული აფხაზეთის აკვატორიაში. და იქ მთელი სიმახინჯეები მოყვეს, მე არ ვიცი, ეგეთი რაღაცა ის ამერიკელების კადრი იყო, ანუ მისი უშუალო მეთაური და ამან არ გააფრთხილა და ასე მოხდა და ისე, ნუ ძალიან დიდი ამბავია რა. და მე ამის ვარაუდები, რომ თითქოს იმან ამას ინფორმაცია მიცა რუსეთიდან და ანუ ასე მოხდა და იმ ზღვებში და იმ წყლებში უნდა შესულიყვნენ უკრაინელები და უკრაინელებთან ერთად ქართველები და რაღაცა უნდა გაეკეთებიათ ტერორისტული აქტი და ძალიან ბევრი ბმა არის. და მე პირდაპირ გეტყვით რა, ამ ყველაფერს ცდელობა ამისი შეწირონ ჩვენი ხალხის უსაფრთხოება. ეს განთავისუფლეს, ის გამოანთავისუფლეს, ის წავიდა, იმან ასექნა, ამან ისექნა. ძალიან სერიოზულ შეუსაბამობაში მოვდივართ. ჩვენ ღმერთმა მოგცა მიწა, სადაც ვცხოვრობთ ქართველები. მოგცა მიწა, მოგცა ერი, მოგცა ენა, სახელმწიფო არ აქვს. მოგცა სხვა იმაზე ბევრად დიდი, ვიდრე ახლა ოკუპირებული აქვს. და სამხედრო საზღვაო ფლოტი არ აქვს. ჩვენს წყლებში თურქები იჭერენ ხამსათებს. ქართველი კაცი ხამსათებს ვეღარ ჭამს სეზონზე. ფაქტიურად მე ამით ისე თქვა მე და ისე ყველაფრით ვაჭრობა მიმდინარეობს. ყველაფერი არის მომსპარი და განადგურებული და უშიშროების სამინისტროდან კიდა კონდაზორვის სამსახური იყოს, კიდა სხვადასხვა სამართველოები და დეპარტამენტები იყოს. არ გამოდიან და ამაზე არ ლაპარაკობენ და არ იძლევიან საზოგადო ცნობიერების დონემდე ინფორმაციას, რომ აი ესეთი უბედურება ხდება და აბა მოქალაქეებო, ერთად ვიზრუნოთ ყველაფერი ამისთვის. და რატო ხდება ეს ყველაფერი, იცით? ეს მათ ინტერესში დღეს არ შედის. მათ ინტერესში შედის ერთი რაღაცა, რომ აი ეხლა სამოქალაქო არბიელზე, სარბიელზე, ტრაქში პანჩურს რომ მოგვადებენ იმის გულისთვის, რომ ყავს მურუსი ძეები, ღარიბაშვილები და კიდე ბევრი ამნაირები, მე რო თქვან, რომ აი უცხოეთიდან ხდებოდა ჩარევა, რომ ჩვენი უსაფრთხოება და დანგრეულიყო. უცხოეთიდან ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება და იარსებებს ეგეთი საფრთხე, რომ ნებისმიერ დროს იმოქმედონ შენ პოლიტიკურ განწყობებზე და შენს მშვიდობაზე.
მაგრამ შენ რო სახელმწიფო ხარ, ჭორები კი არ უნდა მოუყვე შენ საზოგადოებას. Უნდა დადგები ძია და უნდა გააკეთო ოფიციალური ნაბიჯები და შენი ქმედებებით უნდა ელაპარაკო ამ ხალხს, ლათინური გამოთქმა ერთი. Sahe მეტყველებს ცხოვრების წესზე, როგორი სახეც აქვს შენ ხელისუფლებას, ისე ცხოვრობ შენი ხელისუფლება. Და ცხოვრობს იზორიას სახელით, ღარიბაში იზორიას სახით. Ай შეხედეთ როგორი სახე აქვს იზორიას. Კორუმპირებული, გახრწნილი, გათახსირებული, ცოლიმისი დასაქმებული ნავთობ კომპანიაში ყავდა, ძმამისი უშიშრობის ბარათებით დადიოდა ველს ნაბიჭვარე და ფაქტზე რომ დაატყნეს მისი ძმა, მერე თქვა რომ ესა გიჟია და დებილად გაასაღა. Ай ესეთი სახე, პოლიტიკური სახე თუ რა, ვიზუალზე კი არ ვლაპარაკო. ღარიბაშვილი ცოლს გადაუფორმა ხეთხეს რაღაცა პარკში. ხეთხე გადაუფორმა ცოლს. ვიღაცა მხვდელის გამოყენებით, ბიჭო. და 34000 ევრო დააფინანსებია მის პენსიონერ მამას ნისი ვიზიტი მარტო ჰამბურგიდან და მერე ჰამბურგიდან ამერიკაში რა დაჭი და ის ხუიევო მამოზნაით. Ай როგორი ვიზაჟია? ბერა ივანიშვილის ინტერნეტ კრიტიკაში მყოფი ახალგაზრდების პუგალა. როგორი პოლიტიკური ვიზაჟია? აფიციანტი ყოფილა თურმე საფრანგეთში. აფიციანტ. რა ისწავლა იმ წმინდა მიხეილში ყვარყვარე თუთაბერში რო ამ დედა მოტყმულმა ვერტალიოტის ხმარების დროს კიდვის დროს რო მოხიბლა ივანიშვილი და მერე აგერ გუშინ წინ გვეუბნებოდა ივანიშვილი რომ მაგას კომპეტენცია არ ქონდაო და ესეთი კაცი დღეს კომპეტენციის არ მქონე აგერ თამდევობაზე გვიზის პირველი პირია და დედას უტყნობს თელ ქვეყანას. როგორი სახეა აგერ გომელაურს? როგორი პოლიტიკური ვიზაჟი აქვს? საუბარი არ იცის, ლოგიკა არ გააჩნია, ნებისმიერი გლეხი. განათლებული გლეხი, მე ვლაპარაკობ განათლებაზე, როგორ განათლებაზე, იცი? აი ისეთი სტაციონარული განათლება რო აქვს სოფლის კაც მიღებული. კულტურულ ადამიანს, რომელმაც ჭამა თავის ზომაზე იცის, დალევა თავის ზომაზე იცის, მუშაობა იცის, როდის დახნას, როდის მოთესოს, როდის აიღოს, როდის მოიმკას. ამას განათლება ხო ჭირდება? ნებისმიერი ასეთი ორგანიზირებული ქართველი გლეხი ჯობია ამ დედამოტყუნულ ყლეფანდურას სახებლაგვ სირს, რომელმაც მისი ეგრეთ წოდებული ქალიშვილი საშოში შედო მთელი ამ სახელმწიფოს ქონება და ეს ბოდიში რა, მარა უნდა ვთქვა ახლა ეს ვიღაცა ქურთის ყლეპირიდან გამოუღო და იზორიას შეტენა იმაში გერმანიის საელჩოში გაუგზავნა იქ და რასაზიზღრობას ხედავთ, 9 მილიონი ევრო შეჭმული აქვს ამ პატარა ლაწირა გოგოს უკვე. 9 მილიონი ევრო და ჩვენ იმას ვლაპარაკობთ სტიქიის ზონაში, რო არ არის ეს ვერტმფრენები, სად არის? Ად არის და აგერ ღარიბაშვილმა 33000 ერთ გაკვრაში, აგერ ამან 9 მილიონი ევრო მეორე გამოკვრაში, აგერ კალაძიანბობს თურმე მეც ასე ვაკეთებ. და დეკლარაციები ამგენის მეტყველებს სხვანაირად ვიზია. Და საქციელი ამგენის მეტყველებს უფრო სხვანაირად. Და მე ამაზე არ უნდა თურმე რომ ელაპარაკოს უშიშროების სამსახურს ამ სტრატეგიულ კორუფციაზე. და უნდა მელაპარაკოს იმაზე, რომ არეულობა იქნება ქვეყნ, ამაზე მეტი არეულობა რაღა იქნება. ამაზე მეტ უსაფრთხოებას და ამაზე მეტ სიმშვიდეს ვინ დაანგრევს ქართველი ხალხისას თქვენ რო ანგრევთ და ანადგურებთ? Რამე არ არის ისეთი, რაც სიმართლეს შეეფერება? ჰა? მაშინ ერთი შეკითხვა მაქვს. ტექნიკურად როგორ უნდა მოხდეს საქართველოს ტერიტორიაზე ისეთი მასშტაბის ოპერაციის დაწყება, რომელიც ქვეყანას ჩაითრევს ომში, სადაიღებენ ეს ხალხი იარაღს? მე იმაზე საუბარი არ მაქვს ტერაქტს რაც შეეხება. ტერაქტის მოწყობა საქართველოში ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, ნებისმიერ დროს შეუძლია ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას გააკეთოს, ვინც ხელისუფლებაში იყო. ესეთი ორი ძალა, ერთი ნაციონალური მოძრაობა და ერთი ქართული ოცნება. ან არის. არიან რეჟიმები, რომლებიც ტერაქტებს უწყობენ საკუთარ თავებს და მადლობა ქართულ ოცნებას, დიდი მადლობა, რომ
თვითონ არ მოაწყო ტერაქტი და მე არ დააბრალა ვიღაცას. ესეც შეიძლება მომხდარიყო, რო იცოდით. თუ გაუჭირდებათ, ამას გააკეთებენ. იმიტომ რომ რაც ქოცებმა გააკეთეს ბანკის სხეობაში, გატერორება ამ საცოდავე მაჩალიკაშვილი რო დაცხრილეს ლოგინში. ფაქტია. ეს არის ახლა როგორი ეტაპი, იცი? ერთი ნაბიჯი უკლიათ, მასიური ტერაქტი გააკეთო. უკვე გამოაცხადეს, რომ აი იგეგმებოდა ტერაქტი, უნდოდათ დაეზიანებიათ სამართალდამცავები და უნდოდათ დაეზიანებიათ მოქალაქეები. ეს რას ნიშნავს, იცი? ამას თვითონ აპირებენ. და გააკეთებენ ამას. და დათქვამი აქვთ უკვე, რომ ამას სხვა აპირებდა. და ზღაპრების დადგმა, მერე მონტაჟი და რაღაცა პრობლემა არ არის. ჩვეულებრივი პონტია ამათთვის მოსულა. მე ასეთ რაღაცას რო ვამბობ, ამას მე კი არ ვიგონებ. ეს არის ნებისმიერი სპეცსამსახურის სახელმძღვანელოდან მეთოდი პოლიტიკური კომპილაციებისთვის. აბა ეხლა დინარაძე არ გამოვა და ავტომატით იმას არ გადატენის და არ დააარაკანებს რუსთაველს. თუმცა ვოლსკიმ შეიძლება ესეც გააკეთოს. ესენი ელოდებიან აი ესეთი დონის უბედურებას, რომელიც მათ მისცემს ბერკეტს შესაძლებლობას ხმა ამოიღონ და მოახდინონ ჩვენი საზოგადოების მუჭში დაჭერის პროცესი. და თუ ესეთი რაღაცა მოხდება, თუ თვითონ განახორციელებენ ასეთ დესტრუქციას, მერე თავადვე შექმნიან ამის გარემოებებს, რომ შემოიღონ კომენდანტის საათი, რომ მართონ გამოძიება, რომ გამოძიების ინტერესებიდან დააწესონ განსაკუთრებული მდგომარეობა, რომ გამოაცხადონ სამხედრო მდგომარეობა. და უკვე როდესაც კომენდანტის საათია, სამხედრო მდგომარეობა და გამოძიების ინტერესები მიდის უკვე და ამ ყველაფერს არჩულად უდევს საზოგადოების უსაფრთხოება, ერთადერთი აბსოლუტური დიქტატი აქ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ის არის პასუხისმგებელი ამ პროცესების მართვის, დააკეთებს იმას, რაც უნდა. უკვე ოფიციალურად ხდება უზურპატორი ხელისუფლების. თქვენ გესმით, რაზე მაქ ლაპარაკი? აქ არის იმ მეთოდიკაზე ლაპარაკი, თუ რა მიიყვანს მათ ამ მდგომარეობამდე. რა მოახდენს მათი აბსოლუტური ძალაუფლების ლეგიტიმაციას. Всё. ეს კარგად ესმის აბსოლუტურად ყველა კოლაბორაციაში მყოფ პოლიტიკურ ელემენტს, ყველა კოლაბორაციაში მყოფ ფსევდოჟურნალისტს და ყველა კოლაბორაციაში მყოფ არასამთავრობო ორგანიზაციას. ეს ნახლებნიკები ელოდებიან თავის როლში შესვლის ბრძანებას, თუ როდის მიიღებენ ესენი დავალებას, რომ დაიწყონ საკუთარი როლის შესრულება და შეუდგნენ მოვლენების ინსპირაციას. მე მეგონა, მე არ დაგიმალავთ თქვენ, რომ ამ პროცესებს დააგვიანდებოდა ცოტა. ცოტა მაინც რაღაცა დააგვიანდება, შეცდი, უფრო მალე დაიწყო ეს პროცესები. და თქვენ წარმოიდგინეთ საზოგადოების ის მასები, რომლებსაც წარმოდგენა არ აქვთ ქვეყანაში რა ხდება, როგორი პრობლემის წინაშე შეიძლება აღმოჩნდნენ,
როცა შეიძლება ქუჩაში გასული კაცის შემთხვევით გახდეს მსხვერპლი. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, რომ მოერიდეთ მასიური თავშეყრის ადგილებს. საქართველოში დღეს 10 კაცი თავისი ჭკუით და თავისი ნებით ვერ შეიყრის თავს. ეს ყველაფერი დაჯგუფებებით მართული პოლიტიკური მიტინგები, ეს უკვე არის წინასწარ კარგად დაგეგმილი ოპერაციები. და ეხლა მიდის უკვე გადანაწილება ხელისუფლების და როგორც გითხარით ეტაპების დამუშავება, რომ ქართულმა უცნებმა მიიღოს როლი კარტ ბლანში ძალაუფლების, აბსოლუტური ძალაუფლების ხელში აღების მიზნით. ნებისმიერ, აი უკეთესია თუ მაგალითად მსხვერპლი იქნება ბავშვი, მათთვის უკეთესია, უკვე ხო გააკეთეს ესეთი რაფალიანსის მკვლელობა, რა არ მოიტანა ამან შედეგი, მათთვის მოიტანა შედეგი იმ კონკრეტულ პოლიტიკურ პროცესებში. მიუხედავად იმისა, 2012 წელი იყო, იცვლებოდა პროცესები, ნაცები არავის გულზე არ ეხატებოდა, ხო? ესენი ამაზე წავიდნენ. ქართული ოცნება მიზანმიმართულად ვერ იტანს ბავშვებს. ეს რაღაცა რიტუალური მსგავსება. მე არ მინდა ეხა ეგ თეოლოგიაში ჩავიკარგო და ფანატისტურად ვიღაცამ გამიგოს რაღაცები, მაგრამ ფაქტია რა. ჯერ მარტო აი ეს ინგლისში რო არიან ცოლქმარი, პოლიტიკური თავშესაფარი რო აქვთ მიღებული, რამხელა მასალები გამოიტანეს საზოგადოების წინაშე, რომ სურუგაციით ვაჭრობა მიდის და გეი წყვილებზე ხდებოდა ქართველი ბავშვების გაყიდვის საქმე. და ნაცვლად იმისა, კაცო, დაწყებული იყო გამოძიება, ხო? ქართული სისხლი და ქართული ხორცი გაყიდდეს. პედერასტებზე გაყიდდეს. ამ ყველაფრის მერე აი თემები, რომელიც თქვენ არ იცით. საქმეები, რომლებშიც თქვენ ვერ ერკვევით. და ქართულ ოცნებას ეს ყველაფერი გაკეთებული აქვს სავაჭროთ, პირადი ეკონომიური ინტერესებისთვის, იმიტომ რომ ხელისუფლებაშია და მას ეს ხელიწიფება. ის თქვენ დაგინდობთ? ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, ყველა ნაბიჯს გადადგამს იმისთვის, რომ მიაღწიოს ამ ტირანიის უზრუნველყოფას და უსაფრთხოებას. მე მაგალითად, აი როგორც ერთჩოლები ვიგით ქართველს, მე სერიოზული შეში მაქვს იმისი, რომ ქართული ოცნება არ წავიდეს ტოტალურ ხოცვაში ლიტაზე. უკან დასახევი გზა არა აქვთ. იმიტომ რომ იციან, ჯერ ხელისუფლებაში არიან და ისე ვერ უზრუნველყოფს თავისი ჩაჯმულის დამალვა, რომ აგერ ნახვი წყალზევით ტივტივებს. ამათმა რო ხელისუფლება დაკარგონ და მოვიდეს ძალა, რომელიც დაიწყებს, აი ამ რა თქმა უეჭველად დაიწყებს თან რა, ამათი ჩასვლილების ზევით ამოწევოს. რაები ამოა, იცით? ნახევარი ერი რო განადგურდა და ჯერ მარტო ჩინელების ჩამოყვანა რა უნდათ, იმიტომ რომ ცარიელი ველი გახადეს საქართველო. ჩინელების ცარიელი ველი გახადეს საქართველო ამ დედამოწმულებმა. და ეს წინა შესამზადებელი ეპიზოდები, რაც ჰქონდათ საქართველოს დასაცარიელებლად უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის და მანდამაინც ვისთვის, ჩინელებისთვის, იმიტომ რომ გლობალისტები არიან. ერთი სოფელით აავსებენ, ერთი ჩინური სოფელით აავსებენ მთელ ჩვენ ტერიტორიას და მიწას. ეს ხო ვიღაცის სერიოზული ჩანაფიქრია, როგორ დააცარიელოს ქართველი ერი და როგორ აათვისებიოს მერე ჩვენი ნაყოფიერი მიწები, ჩვენი ისტორიული წინაპრების სისხლით გაჟღენთილი მიწები ამ წვრილთვალებიან ნაბიჭვრებს. ეს ხო ამ ხალხის მიზანმიმართული პოლიტიკა? ამაზე რატო არ ლაპარაკობს უშიშროების სამსახური? ამაზე დიდი დივერსია
შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში და სახელმწიფოში? ამაზე დიდი საშიშროება შეიძლება ქონდეს და გამოწვევა? მე მეშინია აი ამის მოვლენების არასწორად დანახვის და მოვლენების არასწორად განსჯის. სერიოზული შიში მაქვს. რომ ეს გაუთვითცნობიერებელი საზოგადოება, ეს ჭურში მჯდომი ხალხი, ნაცვლად იმისა, დღეს თავში ირტყამდეს ამაზე ხელს, დაინტერესდება მაგალითად ნინი ბადურაშვილს რა ზომის ბიკინი აცვია. ან ვიღაცა კუზანოვას ცოლი როგორ იშხაპუნებს ტრაკში ბოტოქს. ან ლელა წურწუმიას როგორ ჩამოუტანეს შანელის კაბა. ან ია ფარულავას დიალოგებში ჩაყვება თავის ეგრეთ წოდებულ დაქალებთან, მაგალითად როგორ აქვს ქალის სასქესო ორგანოს, არ ვახსენებ ახლა იმ სახელს, რასაც ის ამბობს, ეგრეთ წოდებული კაპიშონი. ბიჭო, კი ძმაო, დემოკრატიაა და ისაუბროს ყველამ რაზეც უნდა, როგორც უნდა და რანაირადაც უნდა, მაგრამ კონდეს ყველაფერს თავის საზღვარი. კონდეს ყველაფერს თავისი დანიშნულება. და გვიცოდეთ, რომ აი ამ ჯიშის მიმდევრები არის ეს საზოგადოება და არის ეს უკოლონისტები და ამ ჯიშის მიმდევრობა არის ეს მიმდევრობა. მე ამდენი წელიწადია ევროპაში ვცხოვრობ, პატარა ხანი არ ვცხოვრობ. ჩემთვის თავისი პირადი ცხოვრება არავის აქ თავზე არ დაუდვია რა. გულახდილად გეუბნებით რა. და თუ სადმე რამე ღირებულს ხედავ, ეს არის ბავშვის ინტერესები და ბავშვის უფლებები. სურათსაც კი ვერ გადაიღებ შენ ჭკუაზე სამოქალაქო სივრცეში, რომ ვინმე სახე შენი პირადი კამერის სახვის ობიექტი გახდეს. და ამათმა თავიანთი პირადი ცხოვრება ჯერ თავზე დაგვაფარეს ტელევიზიით და გვიმტკიცებენ, რომ ესაა სახელმწიფოში დემოკრატია და თავისუფლება და ამის ყველაფრის გამოხატულება და მერე ჩვენი პირადი ცხოვრება წაიღეს. და უამრავის პირადი ცხოვრება კიდე კომპრომატებად მოუბრუნეს იქეთაკეთ. ნამდვილად არ მინდა, გულახდილად გეუბნებით ამას, დავინახო და ვიხილო მაია ფანჯიკიძე, რომელიც ქართული ოცნების ჩვეულებრივ რიგითი რა მინისტრად ყავდა იქ საგარეო საქმეთა სამინისტროში, როგორ უკეთებდა მინეთს მისი დაცვის სამსახურის უფროს ვიღაცა ტაბატაძეს. მე არ მინდა ამაზე ვილაპარაკო, მაგრამ მე არ მინდა იმ დონის საუბრებში ჩავება, რომ თურმე ფანჯიკიძე ამ პროცესში, ამ სექსუალურ პროცესში ფალოს ხელს კიდებდა სალფეთკით. აი რა დონეზე უნდა დაცენ საზოგადოების ცნობიერება. მაგრამ ჩემთვის რა არის შემაშფოთებელი? ქმარმარო შეუნდო და აპატია. აი ასეთი ოჯახური სიწმინდეების ჯერ მე არ მჯერა და მერე მეორე ესეთი ოჯახური სიწმინდეებით, ბრჭყალებში სიწმინდეებით მართული სახელმწიფო და საზოგადოება და მორალი ჩემთვის ყველანაირად მიუღებელია. ყველა ქალს აქვს ყავდეს ერთი კაცის, ერთი კაცის ყოლის უფლება ხო ყველას აქვს, მაგის დედავატირი. მაგრამ ეს ბესელია, ეს დედამოწმული. ყველასი დედა ტერეზა რო იყო და იმ იქ რო იჯდა ქოცებში და გადმომჯდარი ამ თავისი ბაყვებით იმ სკამპ საპარლამენტო ტრიბუნიდან მორალს რო გიკითხავდა. რა დღეში იყო, რა გვანახა ეს ჯერ ერთი როგორც კაცმა ესთეტიკურადაც მაგარი მიუღებელია ამის ცელულედივენი ბაყვების ხილვა. ჩემთვის მაგარი მიუღებელი იყო, ნუ შევხედეთ რა, ყველამ შეხედა, მე კი არა.
უნდა შეიქმნას რაღაცა სტანდარტი რა სახელმწიფოში, თვითონ საზოგადოება უნდა გახდეს ამის გარანტი, რომ საზოგადოება იყოს გარანტი საკუთარი თავის უსაფრთხოების. უნდა გამოიმუშაოს საზოგადოებამ თავისი იმუნიტეტი. Რა არის მისთვის მისაღები და რა მისთვის მისაღები არ არის. და უკვე ხელისუფლებაში მყოფ ტიპებს უნდა ცხვენოდეთ არასახელმწიფოებრივი და არასაზოგადოებრივი თემების წამოჭრის, მასზე საუბრის და სახელმწიფო რეგისტრში აყვანის მცდელობაც კი. და თუ ესეთი რაღაცა შეიქმნება, მერე ასე მარტივად არავის არაფერი არ გაუო. ჩემი დღეს ახლა ამ ხო პირდაპირ გეტყვით რა, სახელმწიფო გადატრიალება არ ყლე რა. აი ეს არის უშიშროებასთან მიმართებაში ნათქვამი სიტყვები რა. თქვენი თამაშია რა. თქვენი ჩვეულებრივ ბინზური თამაშია რა. დაგეგმილი აი ამ ლილუაშვილების, აი ამ გუმელაურების, აი ამ ღარიბაშვილების თანაც როგორ იცი, აი ამ მალეჩიშნიკეზე რა. ამ სოფლელმა გლეხებმა იმის დალევა რო ისწავლეს, ვისკის დალევა რო ისწავლეს და ყინულის ჩაგდება შიგნით და რასაც მოჯვამენ იმ დროს აზრად, იმას რო საზოგადოებას ტენიან, მე ესეთი ვარიანტია რა. ეს დამთავრებულია კომედია რა. გიცნობთ ხალხი თქვენი დამოწმულებო რა. არ მიიღებს, არ შეიტენის ამას. მე ყველას მინდა გთხოვოთ, ვინც აი აქ ამ ვიდეო ბლოგს უყურებს, ვინც ამ ანალიზში ერთვება რა, ყველას მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწერეთ ჩემი გვერდი, გააზიარეთ, თუ არ გააზიარებთ, უბრალოდ გააქტიურეთ ზარისხილაკი, რომ მე შეძლოთ და შეძლოთ ჩემი აქტივობების, ბლოგების და მე აქ სხვა საშუალება არ გამაჩნია რა, ამ ახურებს ვებრძოლო. ჩემი ერთადერთი ძალა არის ვილაპარაკო სიმართლე, მე ვიცი ამ სიმართლის ძალა რა არის, რომ ეს არის იარაღი, რომელიც არ ჟანგდება, რომელიც არ წყდება, რომელიც არ კვდება და რომელსაც ესენი ზემოქმედებას ვერ გაუკეთებენ და ვერ მოახდენენ რა. ამიტომ ვლაპარაკობ სიმართლეს, ამიტომ ვიმყოფები აქ, ამიტომ აქ მე მფარველობა საფრანგეთის სახელმწიფოს მიერ, პოლიტიკური ნიშნის მფარველობა, მადლობელი ვარ მე რა თქმა უნდა ამ ყველაფრისთვის, ამ სახელმწიფოსთვის, რომ სწორად დაინახა ასეთ რთულ ვითარებაში, სადაც ყველა მეორე ჩამოდის და პოლიტიკურს ითხოვს. მესმის რა რთულია ეს, იმიტომ რომ ხალხი იძულებული არიან ეს ადამიანები, რომ დატოვონ საკუთარი სამშვილდე და გამოიქცე. კარგი შემოკარგებო, გისურვებთ ყოველგვარ კარგს, გამოიწეროთ ჩემი ვიდეო არხი და ვიყოთ ერთად და გავაკეთოთ შეფასებები, პოლიტიკური შეფასებები, ამათ გამოუტანოთ განაჩენი. კიდევ მაქ ინფორმაცია, რომ ყიდულობენ ესენი ადამიანებს მაღალი საზოგადოებით და ცდილობენ, რომ უკარნახონ თავიანთი ნარატივები. ჩემი ერთადერთი, არა ერთ-ერთი, ერთადერთი მიმართულება იქნება ის, რომ აი ესეთი ყალბი საზოგადოების წევრები გამოვალინო, მყავს ეგეთი ტიპები გამოვლენილი სხვათა შორის. ამაზე მე ცალკე დაგილაპარაკებით, მე თქვენ განახებთ ესენი ვინ არიან ყველა. ესენი არიან ნახევრად გახდილი ბოზანდარა ტიპები, როგორც კოცებს ისე ნაცებს, ესენი სიამის ტყუპები არიან რა. და ამ ტიპებით ცდილობენ, რომ ესე დაშტამპული აკრებილი სიტყვებით აწარმოონ ეს საზოგადოებრივი ბატალიები რა. ერთადერთი ფორმა მათი დეზინფორმირების საზოგადოების არის ეს ნახევრად გახდილი დედაკაცებით საზოგადოების ყურადღების მიპყრობა და აი ამ პროცესში თავიანთი სიბილძის ჩათესვა. ძალიან ესეთი მეთოდია რა. როგორ გითხრათ, ახლა ვიღაცას ვიზუალის ნახვა სიამოვნებს. არის ასეთი ცდარი შეხედულებები, რომ აი თურმე, მაგრამ რეალობა რა არის, კაცი უყურებს, მაგრამ ქალის მდგომარეობაში რა შეცვლის ვიღაცის გაშიშვლებული მკერდი რა. შეუცვლის რომელიმე ქართველ დედას თქვათ, აი ასეთ კაბოზანდარა დედაკაცის ჩახდილი ნიფხავი იმ მდგომარეობას, მიშვილს რო ხვალდილით
პურს ვერ აჭმევს ან ვერ მისცემს ან სადილს ვერ გაუკეთებს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ შეცვლის და ეს ყველაფერი კიდე და უფრო ამძიმებს იმ ვითარებას, იმ პოლიტიკურ სიმყრალეს, საზიზღრობას, რა ვითარებაშიც ვიმყოფებით რა. ყველაზე რთული და ყველაზე ცუდი არის ის, რომ საზოგადოება მიექანება უსრკულისკენ სიცრუით. ცრუთა ქვეყანა. ძალიან სერიოზული ნაწარმოებია იტალიელი მწერლის ჯელსომინო ცრუთა ქვეყანაში. თითქოს საბავშვო ლიტერატურული ნაწარმოებია, მაგრამ რეალურად გეტყვით, რომ ძალიან ძიმე პოლიტიკური აქტია, რაც შეიძლება იყოს დაწერილი. წააკითხეთ თქვენ შვილებს, თუ როგორ შეიძლება იყოს ტირანია, აი სადაც უკვე კატები ყეფენ ძაღლების მაგივრად. აი ესეთი ვარიანტია რა. მოდი ჩემოკარგებო, დავასრულოთ ჩვენი გამოსვლა. მე მინდა გისურვოთ ყოველივე კარგი, მინდა დაგემშვიდობოთ დროებით და როდესაც შევხედავ, რომ ესენი გამოტყნაურდებიან, ახალ იდიოტიზმს მოჯვამენ, მე აუცილებლად აქედან ყოველ მიზეზს გარეშე მე თქვენ გპირდები, ჩავერთვები, გავაკეთებ ამ ანალიზს და გავანეიტრალებ მათ გამოსირებულ თრობის პროცესში მიღებულ სისულელეებს, რომელსაც შემდეგ თავსაც ვერ უყრიან საზოგადოებასთან, რომ ისაუბრონ და მიაწოდონ ნებისმიერი ფორმით, როგორიც არის.